გამარჯობათ მე-11 კლასელებო, როგორც უკვე მიხვდით, ვიწყებთ ისტორიის გაკვეთილებს მე-11 კლასისათვის. ჩემი მე ვიქნები თქვენი ისტორიის მასწავლებელი, ჩემი სახელი და გვარია მანანა გაბუნია. თქვენ უკვე გაქვთ სახელმძღვანელოები და ალბათ ნახეთ, საიდან იწყება ისტორიის შესწავლა მე-11 კლასში. ალბათ იმასაც მიხვდით, რომ ეს მასალა ნაწილობრივ გავლილი გაქვთ მე-7 და მე-9 კლასებში. ამიტომაც გაგეადრულდებათ, რა თქმა უნდა, მისი გამეორება და რაღაცა პატარა სიახლეების შესწავლა. პირველი თავი, რა თქმა უნდა, იწყება სამყაროს შექმნით და ადამიანის წარმოშობით. სამყარო არაფერი არ იქნებოდა, საინტერესო, რომ არ ყოფილიყო ადამიანი. სწორედ ადამიანმა გახადა სამყარო ასეთი საინტერესო, რადგან ისტორია სწორედ კონკრეტულად ადამიანის ნაფეხურებს მიყვება, ადამიანის განვითარებას. სამყაროს წარმოშობის შესახებ გვაქვს ორი ძალიან ცნობილი თეორია. ეს გახლავთ კრეაციონული თეორია, რომელიც ძირითადად დამყარებულია რელიგიაზე, კრეატიო ლათინური სიტყვა და ნიშნავს შექმნას, წარმოშობას და დასაბამიდან რელიგიის არსებობიდან ქრისტიანული რელიგიის და მონოთეისტური რელიგიების ჩათვლით წარმოდგენა ასეთი იყო ადამიანების, რომ სამყარო შექმნა რაღაცა უხილავმა ძალამ, ღმერთი უწოდეს ამ უხილავ ზებუნებრივ ძალას ადამიანებმა და ყოველი მოქმედება ადამიანის სწორედ თითქოს და ღმერთის ნებით იყო განსაზღვრული. ხოლო მეორე თეორია გახლავთ, მეცნიერული თეორია, ევოლუციური თეორია, რომელიც ნიშნავს, ესეც ლათინური სიტყვა ნიშნავს განვითარებას, თანდათანობით განვითარებას ნიშნავს და ამ ევოლუციური თეორიის ფუძემდებელი, თქვენ კარგად იცით, გახლავთ დარვინი. მას მეორენაირად დარვინიზმსაც უწოდებენ. დარვინის თეორია საინტერესოა იმ გაგებით, რომ დარვინმა ახსნა ადამიანის წარმოშობა სახეობათა წარმოშობა ზოგადად. დიდი დრო მოანდომა ამის შესწავლას, მან იმოგზაურა თავისი გემი ბიგლით, გიწერიათ ეს თქვენ სახელმძღვანელოში, და დიდი ხნის შემდეგ, როგორც იქნა 1871 წელს, 31 წელს დაიწყო ამის შესწავლა, გამოსცა სახეობათა შესახებ წიგნი, სადაც ნათქვამია, რომ ნებისმიერი სახეობა, მათ შორის რა თქმა უნდა ადამიანი, რომელიც უმაღლესი კლასიფიკაციის ძუძუ მწოვართა კლასს განეკუთვნება, იწყება დაბალი საფეხურიდან. ამიტომ განვითარების ეტაპი იწყება უმდაბლესიდან და აი ასე ეტაპობრივად ხდება განვითარება და ადის მაღალი კლასი, მაღალ კლასში გადადის, ასე ვთქვათ, მაღალ კლასში. რა შეეხება ბავშვებო ევოლუციურ თეორიას ზოგიერთ ქვეყნებში და განსაკუთრებით იმ ქვეყნებში, სადაც ან დუალისტური მართველობა იყო, ან რელიგიური მართველობა ზოგადად, იქ ამოღებული იყო ეს ევოლუციური თეორია. მაგალითად ძალიან ცნობილია მეოთხე საუკუნის დასაწყისში მაიმუნის პროცესი ამერიკაში, გაგიკვირდებათ და ამერიკაში, რადგან აქ სწორედ ერთმა ახალგაზრდა პედაგოგმა კოლეჯში გაბედა და ბავშვებს აუხსნა დარვინიზმის თეორია და უთხრა, რომ მაიმუნის მსგავსი ადამიანებისაგან გაჩნდა კაცობრიობა. ამაზე მშობლებმა იჩივლეს და კარგა ხნის განმავლობაში მიდიოდა ეს პროცესი, რომელსაც ასე დაარქვეს მაიმუნის პროცესი. ეხლა მინდა აქვე აღვნიშნო ბავშვებო, რომ თქვენ მე-11 კლასში გაქვთ ორი სხვადასხვა სახელმძღვანელო. ნატილი სკოლები სწავლობს ერთი გამომცემლობის და ავტორთა კოლექტივის მიერ გამოცემული მე-11 კლასის წიგნით, მეორე ნაწილი კი სხვა გამომცემლობის და ავტორთა კოლექტივის შექმნით. ამიტომ მე შევეცდები, რომ ორივე მასალა მოგაწოდოთ ორივე წიგნიდან, ზოგიერთი ფაქტი არ არის წიგნებში, ამიტომ არ გაგიკვირდეთ, ეს პროგრამულია და მე არ გადავცილდები პროგრამას. ეხლა რაც შეეხება სამყაროს წარმოშობის, კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თეორია არსებობს, ეს გახლავთ დიდი აფეთქების თეორია და ამ თეორიის თანახმად 14 მილიარდი წლის წინ, შეიძლება შეგხვდეთ წიგნებში 20 მილიარდი წლის წინაც, მოხდა აფეთქება და წარმოიქმნა რაღაცა ქაოსიდან გაჩნდა დედამიწაცა და ასე შემდეგ. მაგრამ 14 მილიარდი წელი დიდხანს გაგრძელდა ძალიან, რომ მომხდარიყო რაღაცა პატარა უჯრედი სიცოცხლის ჩასახვა და 5.090.000 წლის წინ იწყება პატარა უჯრედების ჩასახვა და ეს გახლავთ წყალში წარმოქმნილი სიცოცხლე. აი სწორედ გეოლოგებმა აქედან ამ აფეთქების თეორიიდან გამომდინარე დედამიწის ისტორია, წარმოშობა, სამყარო შექმნა დაყვეს სამ გეოლოგიურ პერიოდად. ეს გახლავთ
პალეოზოური ერა, მეზოზოური და კაინოზოური. ახლა თანდათან გაგემარტავ თითოეულს. პალეოზოური პალეო ნიშნავს ძველს, მეზოს სიცოცხლეს ნიშნავს, ძონ ასე აქედან არის წარმოქმნილი ბერძნული სიტყვა და ნიშნავს სიცოცხლის ჩასახვას. მაგრამ როგორც გითხარით, წყალში ჩდება ეს ყველაფერი და შემდეგ იწყება, აი მაშინ, როდესაც უკვე დაახლოებით ალბათ 8 მილიონი წლის წინ კარბონული პერიოდში, ანუ ქვანახშირის პერიოდში 8 მილიარდი წლის წინ მოხდა ქვანახშირის წარმოშობა, ნახშიროჟანგე გაჩნდა, აი ადამიანის სიცოცხლე, ცხოველ სიცოცხლე შეეძლო ბიოსფეროში და აქედან იწყება უკვე პატარა ცხოველების, დედამიწაზე მცენარების და ასე შემდეგ წარმოშობა. რაც შეეხება მეზოზოურ, ანუ შუა პერიოდს, მეზოს შუას ნიშნავს, აქ ჩდებიან უკვე დიდი ცხოველები, აი დინოზავრები მაგალითად მეზოზოურ პერიოდში ჩდებიან, თქვენთვის კარგად ნაცნობი. ხოლო კაინოზოური, ანუ ახალი სიცოცხლის ხანა, ეს მეოთხეულ პერიოდში კი ჩდება უკვე, კაინოზოური არა 60 მილიონი წლის წინ იწყება, მაგრამ ადამიანი ჩდება მეოთხეულ პერიოდში, ანუ 2 მილიონი წლის წინ. და მაიმუნის მსგავსი ადამიანები ჩდებიან სწორედ 2 მილიონი წლის წინ. ეხლა მოდით ნახოთ კლასიფიკაცია, ადამიანების ანთროპოლოგიური კლასიფიკაცია, გავყვეთ ევოლუციას და ნახოთ როგორ გაჩნდნენ მაიმუნის მსგავსი ადამიანები და როგორ მოვედით დღეს ჰომო საპიენს საპიენსამდე. პირველი ადამიანი, რომელსაც ჩვენ ვიცნობდით და ვიცოდით, ეს იყო ლუსი, 4.3 მილიონი წლის წინანდელი ავსტრალოპითეკი, ანუ სამხრეთის მაიმუნს ნიშნავს. მაგრამ 2001 წელს ჩადში ჩატარდა არქეოლოგიური გათხრები და აქ აღმოაჩინეს უძველესი მაიმუნის მსგავსი ადამიანი, ეს გახლავთ აი აქ თავის ქალადებს ჩემს წინ ზუსტად, სახელანტროპუსი, რომელიც 7 მილიონი წლით დათარიღდა და მისი სახელი ჩვენთვის ცნობილია ტუმაი. ანუ შევთანხმდით, რომ სიცოცხლე გაჩნდა აფრიკაში და სამხრეთის ავსტრალოპითეკი ნიშნავს სამხრეთის მაიმუნს. შემდეგი ეტაპი განვითარების, ასე რომ მივყვეთ ან მემდევრობით ადამიანის, გახლავთ ჰომო ჰაბილისი. ჰომო ჰაბილისი გონიერ ადამიანს უწოდებენ, ესეც აფრიკაში ცხოვრობდა რასაკვირველია და ის რატომ იყო გონიერი, ხარით იყო განსხვავებული და რატომ ვამბობთ რომ გონიერია. თავის ქალის ფორმების მიხედვით, თქვენ აქ წარმოდგენილი თავის ქალის მიხედვით, თქვენს შეგიძლია ძალიან ადვილად მარტივად მიხვდეთ როგორი მოცულობის ტვინი ექნებოდა ამ თავის ქალაში აი ამ პირველყოფილ ადამიანს. ჰომო ჰაბილისი უკვე იყენებს ქვის იარაღს და უკვე იწყება ჰომო ჰაბილისის, აი რაღაცა პატარ-პატარა ჯოგებად ადამიანების გაერთიანება. რაც შეეხება შემდეგი საფეხური, ეს გახლავთ ჰომო ერექტუსი. ჰომო ერექტუსიდან იწყება ზოგადად ადამიანის, ასე ვთქვათ, გაადამიანების პროცესი. ჰომო ერექტუსი 2 მილიონი წლის წინანდელი ჰომინიდი გახლავთ, აფრიკაში აღმოჩენილი, მაგრამ მინდა ჩვენ დასაამაყოთ ვთქვათ, რომ საქართველოსიც ჰომო ერექტუსის ნაკვალევი დვანისის ტერიტორიაზე სწორედ ჰომო ერექტუსი გვაქვს. ეს არის აღმოჩენილი, ეს გახლავთ ქვედა პალეოლითის პერიოდის ადამიანი. და ხვდება კიდევ სამი სახელწოდება ხვდება წიგში და არ მინდა რომ დაიბნეთ: ჰომო ერექტუსი, ჰომო ერგასტერი და ჰომო გეორგეკუსი. დმანისელი ადამიანის საპატივცემულოდ უწოდეს ამ სახეობას ეს სახელწოდება. ერთი და იგივე ანთროპოლოგიური ტიპი გახლავთ, გამართულად მოსიარულე ადამიანი. ამის შემდეგ არის ნიანდერტალელი ადამიანი. აქ თქვენ ხედავთ დარბაზში, რომ უამრავი თავის ქალაა წარმოდგენილი, სხვადასხვა ეტაპი, სხვადასხვა წლები, სხვადასხვა საუკუნეები, სხვადასხვა ანთროპოლოგიური ტიპი, მაგრამ ჩვენ აი ეს პოპულარულ, ასე ვთქვათ, სახეობებზე გვაქვს საუბარი. რაც შეეხება ჰომო საპიენს, 200.000 წლის წინ დაიწყო, 250.000 წლის წინ დაიწყო მან ჩამოყალიბება აფრიკის ტერიტორიაზე რასაკვირველია, მაგრამ ჰომო საპიენსი დღეს გავრცელებულია, ცნობილი, იმიტომ რომ ჰომო საპიენსები ვართ ჩვენც, რა თქმა უნდა. რაც შეეხება ბაშობო დათარიღებას ქვის ხანისას, მე-19 საუკუნეში მოგცა ინგლისელმა მეცნიერმა ჯონ ლაბოკმა. ჯონ ლაბოკმა მოგცა პირველი ტერმინები ქვის ხანის დაყოფის, ეს გახლავთ პალეოლითი, მეზოლითი, ნეოლითი. პალეოლითი ნიშნავს ძველი ქვის ხანას, მეზოლითი ნიშნავს შუა ქვის ხანას, ნეოლითი ნიშნავს
ახალი ქვის ხანას. Რა მოხდა? რატომ დაიყო ასე და რა რით განსხვავდება? განსხვავდება არქეოლოგიური მასალით, განსხვავდება შრომის იარაღით, განსხვავდება მათი სოციალური წყობით და ეს სოციალური გაერთიანება ადამიანი როგორც ჩანს მთელი ცხოვრების განმავლობაში არსებობის მანძილზე ილტვოდა რაღაცა გაერთიანება სოციუმისაგან და ეს პირველი სოციუმი გახლდათ შემთხვევითი გაერთიანება ჯოგი ჯოგისაგან ჩდება ოჯახი რომელიც უფრო შეკრული სოციუმი გახლდათ ოჯახიდან კი შემდეგ ვითარდება გვარი შემდეგ ტომი შემდეგ თემი და ამიტომაც ამ წყობილებას უწოდებენ პირველყოფილ თემურ წყობილებას ეხლა რაც შეეხება ჩვენს პალეოლითს პალეოლითი თავისთავად იყოფა სამ პერიოდად ქვედა შუა და ზედა პალეოლითი ქვედა პალეოლითი მოგეხსენებათ ყველაზე პრიმიტიული პრიმატების პერიოდია 2 მილიონი წლიდან იწყება ყველაზე ხანგრძლივი პერიოდია კაცობრიობის ისტორიაში დიდხანს დასჭირდა მაიმუნის მსგავს ადამიანს რომ გაადამიანებულიყო ის ნადირობს შემგროვებლობას ეწევა და ცხოვრობს ზოგი მარტო ზოგი აი ჯოგებად იწყებს გაერთიანებას მეტყოლება დანაწევრებული აქვს ანუ არა აქვს მეტყოლება შუა პერიოდის შუა პალეოლითის პერიოდში კი ორი უზარმაზარი მონაპოვარი აქვს კაცობრიობას ცეცხლის გამოყენება ისწავლა პირველყოფილ ადამიანმა და ისწავლა მეტყველება აი ამან უკვე გაადვილა ურთიერთობები და ეს ოჯახის შექმნაც ალბათ სწორედ ოჯახმა განაპირობა სწორედ აი ამ მეტყველების განვითარება დააჩქარა. რაც შეეხება ზედა პალეოლითს ამ პერიოდს ბავშვობა ემთხვევა გამყინვარება. გამყინვარებასთან დაკავშირებით მინდა სულ პატარა განმარტება მოგცეთ, იმიტომ რომ კიდევ გეუბნებით ორი წიგნია არსებობს, არსებობს კიდე სხვა მე-7, მე-8 კლასის წიგნები, რომლებიც თქვენ გაიარეთ. ეხლა კი შეცვლილია პროგრამა, მაგრამ თქვენ რაც გაიარეთ, აი მე-7 კლასის წიგში გიწერიათ, რომ გამყინვარება დაიწყო 100,000 წლის წინ. ერთ წიგში წერია, რომ 65,000 წლის წინ, 1,000,000 წლის წინ. მეორე წიგში წერია, რომ დაიწყო 70,000 წლის წინ. აი რაც წიგში წერია, იმის განმარტებას მოგცემთ მე თქვენ ეს თითქოს და თითქოს კი არა ეს მოვლენა მართლა მოხდა გეოლოგებმა და დაასტურეს კუნძულ სუმატრაზე ვულკან ტობას ამოფრქვევამ შეცვალა კლიმატი და დაიწყო გამყინვარება. ყინულის მასა მოიწევს ფარავს დედამიწას ადამიანები ცხოველებით ფრინველებით ან ეგუებიან ან გადაშენდნენ და გადაშენდნენ მამონტები რომლებიც თქვენ ძალიან კარგად იცით ალბათ ყველაფერს თავი დავანებოთ ფილმით გინახავთ მამონტი, გაყინული მამონტი, რომელიც სპილოს წინაპარს წარმოადგენს, ისინი ვერ შეეგუენ თბილი კლიმატის ცხოველები გახდნენ და ასე მიმოიფანტდნენ ეს ცხოველები, ზოგი გადაშენდა, ზოგი შეეგუა და მათ შორის ადამიანი. ადამიანმა უშველა თავს მიხვდა როგორ მოიქცეს, შედის გამოქვაბულში და გამოქვაბულიდან ყრის ცხოველებს და იწყებს და ბინადარ ცხოველებას ბრჭყალებში. რაც შეეხება შემდეგ პერიოდს მეზოლითის ხანაში 12,000 წლის წინ იწყება დათბობა და სწორედ ისეთი ლანდშაფტი როგორიც დღეს გვაქვს მეზოლითის პერიოდში ჩამოყალიბდა. ნეოლითი კი გახლავთ ნეოლითური რევოლუციის პერიოდი, რომელმაც შეცვალა მთლიანად მაშინდელი სამყარო. ნეოლითური რევოლუციაში ადამიანი გახდა მწარმოებელი, მან დაიწყო მიმთუსებლური მეურნეობიდან ის მწარმოებულ მეურნეობაზე გადადის, რას ნიშნავს? თუ ადრე აგროვებდა, ნადირობდა მხოლოდ, ახლა იწყებს თვითონ თავისი ცხოველების მოვლას, მიწის დამუშავებას, დათესვას, ქოთნების გაკეთებას, მეთუნეობას მიზნებს, ქსოვს და ასე შემდეგ. ასევე ჩდება, იწყება ნაოსნობა და მეთევზეობა, იმიტომ რომ დათფობის პერიოდის შემდეგ მეზოლითში ჩდება წყალუხვი მდინარეები, ტბები, ზღვები და თევზი, რა საკვირველია და ადამიანისათვის ეს ძალიან სასარგებლო და ხელმისაწვდომი გახლავთ. მე მინდა აუცილებლად აღვნიშნო პირველყოფილი ადამიანის რელიგია. თქვენ გაქვთ წიგნში მოცემული, რომ რელიგია ჩდება ადამიანთან ერთად. რელიგიო ბავშვებო არის ლათინური სიტყვა და ნიშნავს რაღაც ზებუნებრივი სერწმენას და ადამიანი რელიგია წარმოშვეს შიშმა, როცა ადამიანს ეშინია ჭექა ქუხილის, ქარის, ცხოველის, ის რაღაცა ღმერთს, რაღაცას ევედრება, რაღაცას აფარებს თავს, ამინდის ღმერთი თალკე ყავდა წარმართებს, თალკე ყავდა ნადირობის ღვთაებები და ასე შემდეგ. მაგრამ ზოგადად კლასიფიკაციით გვაქვს სამი ძირითადი უძველესი რელიგიის ფორმები. ეს გახლავთ ფეტიშიზმი, რომელიც ნიშნავს ხელით გაკეთებულს და უსულო საგნების გასულიერებას და თაყვანის ცემას ნიშნავს. შემდეგ გახლავთ ტოტემიზმი. ტოტემიზმი ნიშნავს არ ჩათვალოთ ცხოველთა გასულიერება. ადამიანები თვლიდნენ, რომ აი
კონკრეტული ცხოველის წინაპარი, მათი წინაპარი, საერთო წინაპარი ყავდათ და ამიტომ თაყვანს სცემდნენ კონკრეტულ რომელიმე ცხოველს. აი მაგალითად ავსტრალიაში დღესაც კენგურუა მთავარი ცხოველი და არ გაგიკვირდებათ ეს თქვენ. რაც შეეხება მაგიას, მაგია გახლავთ ჯადოქრობა, მაგია არსებობს თეთრი და შავი, მაგრამ ორივე დაუშვებელია, ორივე ჯადოქრობა და მაგიაც ყალიბდება ადამიანის გაჩენასთან ერთად და თითქმის მიყვება რელიგიებს როგორც ატრიბუტი და ასევე ანიმიზმი, ანიმა ლათინური სიტყვა და სულს ნიშნავს და ადამიანი როგორც ჩანს სულის უკვდავებაზე მუდმივად ფიქრობდა და ყველა ის სიზმარი რასაც ის ნახულობდა ყველაფერი ეგონა რომ ხდებოდა ჩრდილისაც კი ეშინოდა და სულს ხედავდა რომ მისი სული მას დაყვებოდა ჩრდილის სახით. ასე რომ ეს რელიგიები გახლავთ უძველესი რელიგიები. ეს რელიგიური წმენა წარმოდგენები აისახა კედლის მხატვრობაში, რომლის შესახებაც თქვენ გაქვთ წიგში ჩანახატები, მე ამაზე აღარ გავშვედები. ცნობილია ალტამირას გამოქვაბული, ცნობილია საქართველოში კასუმოს გამოქვაბული, სადაც ირმებზე ნადირობა, ასევე აფრიკაში, ესპანეთში, საფრანგეთში გამოქვაბულები. ადამიანები ცხოვრობდნენ გამოქვაბულში, კიდევ ერთხელ აღნიშნავ, და გამოქვაბულში ისინი კედელზე ხატავდნენ და საოცარ ის არის ბავშვებო, რომ ხატავდნენ შავი და აგურისფერი რაღაცა სითხით, ეს მელანი ხომ არ არსებობდა, რომელიც არ იშლება საუკუნეებს გაუძლო და თითქოს აი ახლა მოუხატავთ სულ ახალია. ასე რომ ეს კულტურა არის ძალიან მნიშვნელოვანი კულტურა და სულტყულად გონიათ, რომ ეს პირველი თავი და პირველყოფილი საზოგადოება არ არის საინტერესო და ამაზე დროის დაკარგვა არ შეიძლება. მე ვფიქრობ, რომ თქვენ შეგიძლიათ მოცემული მასალის მიხედვით წიგნში თქვენ თვითონ განსაზღვროთ, როგორი ტვინის მოცულობა, როგორი აზროვნება ექნებოდა ადამიანებს ამ თავის ქალების მიხედვით. გარდა ამისა, ბავშვებო, მინდა აღნიშნო ისიც, რომ პალეოლითის ქვის ხანის შემდეგ იწყება ენეოლითი. ენეოლითი ნიშნავს სპილენძ ქვის ხანას. ენეოლითი იწყება მერვე ათასწლეულიდან, დაახლოებით მერვე მეექვსე ათასწლეულიდან. ეხლა რაც შეეხება, ბავშვებო, თარიღებს, მე საუკუნეებს საგანგებოდ არ ვასახელებ, იმიტომ რომ ორ წიგნებში არის განსხვავებული და თქვენ რომ არ დაიბნეთ, ეს ხდება იმიტომ, რომ შეცდომა არ გეგონოთ, ეს ხდება იმიტომ, რომ ახალი არტეფაქტების აღმოჩენის შემდეგ, არქეოლოგების ამ განათხარი მასალის შემდეგ, დათარიღება იცვლება. ამიტომ თუ ადრე ვამბობდით, რომ 12000 წლის წინ, 13000 წლის წინ დაიწყო მეზოლითი, იშვილდის არის გამოიგონეთ, ახლა 12000 წელია გადმოწეული. ასევე გახლავთ ნეოლითი. თუ ვამბობდით, რომ ნეოლითი დაიწყო 19000 წლეულში, ახლა ვამბობთ, რომ 8000 წლეულში დაიწყო ნეოლითური ხანა. და რაც შეეხება ბრინჯაოს, აქ სტაბილურად გვაქვს საქმე. ბრინჯაო იწყება მე 4000 წლეულის მეორე ნახევრიდან, გრძელდება პირველი 1000 წლეულის ჩათვლით. ბრინჯაოს პერიოდიც იყოფა სამ პერიოდად. ეს გახლავთ ადრე ბრინჯაოს ხანა, შუა ბრინჯაოს ხანა, გვიანი ბრინჯაოს ხანა. გასაგებია უკვე თქვენთვის, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადრე ბრინჯაოს ხანაში პრიმიტიული ბრინჯაოს იარაღებია. ბრინჯაო, ბავშვებო, გახლავთ სპილენძისა და კალის, სპილენძისა და დარის ხანის ნარევი. ეს ბუნებრივად არ მოიპოვება, ადამიანის შრომის შედეგად მიღებული ლითონი გახლავთ და მას იყენებდნენ, რბილია მაინც ბრინჯაო და უფრო მეტად ალბათ სარიტუალო იარაღებია შექმნილი. ადრე ბრინჯაოს ხანა მინდა გამოვარჩიო განსაკუთრებით, იმიტომ რომ მაშინ როდესაც გვარი გაჩნდა იყო დედისეული გვარი. აი სწორედ ადრე ბრინჯაოს ხანაში ხდება დედისეული გვარის მამისეული ჩანაცვლება, ანუ როგორც ლათინურად გამოითქმის, მატრიარქატის შეცვლა პატრიარქატით. აი ეს გახლავთ თქვენი პირველი თავის გაკვეთილი. იმედი მაქვს, რომ თქვენ წაიკითხავთ. კიდევ მინდა შეგახსენოთ, რომ სახელმძღვანელო იმიტომ ქვია ეს სახელწოდება სახელმძღვანელო, რომ თქვენ იხემძღვანელოთ თქვენი წიგნით და დანარჩენი ლიტერატურა შეგიძლიათ გაეცნოთ დამატებით, ასევე შეგიძლიათ გაეცნოთ საიტებს დამატებით და საერთოდ იაროთ მუზეუმში. ხედავთ, რომ ჩვენ უჩვეულო გარემოდან გვიწევს გაკვეთილის ჩატარება. ეს გახლავთ ჩვენი ეროვნული მუზეუმი, ჩვენი საამაყო მუზეუმი, სადაც აი ასე კარგად და საინტერესოდ არის წარმოდგენილი ადამიანის ევოლუცია თავის ქალების მიხედვით, განათხარი მასალის მიხედვით. აქვე სტენდებზე არის ყველა პერიოდი: პალეოლითის მასალის, ნეოლითის, მეზოლითის და ასე შემდეგ. მადლობთ ყურადღებისათვის.